მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. Taro sarxis tumrebo, taro sarxis gamomtserebo. Tkveni qopebit taro sarxse, romozedas mindinarobs taros gashla ase temaze. Ristvisats ibrzvit. Gakvt ki shansi gamarchvebis? Aba vnakhot, shevekitkhot. Tkventvis gaishleba Osho Zendaro, prostorat orakuli da Zelandis orakuli. Ristvisats ibrzvit. Gakvt ki shansi gamarchvebis? Aba vnakhot. Nahotaba როგორ ხედავთ თქვენ აი ამ ჩანაფიქრის სიტუაციაში როგორ ხედავთ აი ამ ჩანაფიქრთან ერთად თქვენ როგორ ხედავთ ორაკულია ნახოთ როგორ ხედავთ რამდენად თქვენია ეს ჩანაფიქრი რამდენად თქვენია ეს ჩანაფიქრი თქვენი მიზან დასახულობა ჩანს აქ სასწაული პირდაპირ თქვენი ფარველი ანგელოზი გეუბნებათ რომ დაფიქრდი დაფიქრდი და გაჩერდი ასე ნუ გარბი ხარ ასე ნუ მიქრი ხარ დამიგდე ყური რას გეუბნები მაგრამ თქვენ არა არ უგდებთ ყურს თქვენს ფარველ ანგელოზს და თქვენ დარწმუნებული ხართ რომ ეს თქვენი ჩანაფიქრი 100% თუ არა 95% თქვენია რაღაცნაირად აი ეს ხართ დარწმუნებული. თქვენ საკმაოდ გამოცდილებაც გაქვთ. გაქვთ სხვათაშორის, მაგრამ როგორი რაღაცაა, იცით? ჩვენ მთელი ცხოვრება რაღაცას ვწავლობთ. შეიძლება ეს რაღაცა განსხვავებულია, განსხვავებული, სადაც თქვენ პირველად აღმოჩნდით. შეიძლება ასეთი მომენტიც იყოს. ხო, ნახოთ, რამდენად არის შესაბამისობაში თქვენი უნარი. Ai am ragața miznis mihce risc zase. Aba m-a hot cu un are. Cu un are. Cu un risuisat ibuzuit. Risuisat ibuzuit espirovneba. Camuțac pirovneba. Risuisat ibuzuit espirovneba. Zalian. Taviseburi. Hasiat sa damiania. Mas tavisi sam paroaus. Totarigos chagetili. Totarigos eseti uzrunveli. Ragața eseti. Mă pătiet, mă gândeam pe ce zic idia, mă gândeam rogor ar zice, dar tu când gândi atunci mă gândesc mii porot mii zicură treba, da, bă, mă năcot rogor chance, ramdinat chance, dacă mii zicură trebuie să mii poroba, tu ești nier, mii zicură trebuie să mii poroba. Am pirovne bas verget cu trom, da, ni se dica argi hasiat, iar cu mașiari ragața cea bude bolira, zice, ცოტარი იყო სიბრაზე, რაღაცა წენა, თითქოს ამპარტავნება, პატივმოყვარეობა. დავამნახოთ. თქვენ ძალიან გინდათ, რომ ამ პიროვნებამ გაგიგოთ და გაიგოს თქვენი გრძნობები. ძალიან გინდათ. ეს არის პაჟის ჰაერის პაჟი. ვამნახოთ შემდეგ რა ხდება. Ai aca modis agaza tkveni gznobebi, romelic ai zalian giporiakept goneba, zalian giporiakept emociebs. Me minda githrat rom ai es ari gadaĝarbebuli tkventvis da me minda ro tkven dainakhot upro meti, rats tkven gelodebat. Kargi, kargi gelodebat. Izit, kargi gelodebat tkven da minda ro es dainakhot. Modit vnahot, aba Zelandis aros shevekitqot amasan dakavshirebit, rogor khedavs tken situatsias. Tken situatsias rogor khedavs ai am gzaze, rogor khedavt tken, ra ari, ra variantia es, ra variants tavazobt bedis tseris khazi. Dabneuli khart. Zalyan dabneuli khart. Izit aricit rasaketebt, aricit ai esa tu isakcili ras mogitant, kvetsnobieri, kvetsnobiersats ar ugdebt qors. Izit zalyan impulsurat ikcevit. Aba vnakhot am pirovnebis, vizedat tken fikrobt, am pirovnebis damokidebuleba tkvens mimart. Tkvens mimart. Es pirovneba minda gitkhrat, ro ai emotsiebtan aris es dakavshirebuli. Თავისი მიმართულებით ცხოვრობს, თავისი გზა აქვს და როგორც უნდა ისია.
ნახოთ თქვენი ერთად შეხვედრის, ერთად ყოფნის, ერთად შეხვედრის პერსპექტივა. Ui, ნახეთ, შეხვედრის პერსპექტივაზე ამოვიდა ესეთი რაღაცა. Შეხვედრის პერსპექტივა ჩანს საინტერესოა. Ესე იგი, ადამიანი, რომელიც ოშოძენტაროს მიხედვით ამოვიდა, ცოტა არ იყოს უკარება, უხეში, ზელანდის ტაროტი ამოვიდა ძალიან ისეთი მოსიყვარულე. Ну, ара ყველაფერი ხდება, მე არაფერი არ გამიგვირდება. Მაგრამ ეს პიროვნება, ესე იგი, თქვენ შეძლებთ, როგორც ეთყობა, თქვენ შეძლებთ, რომ აი ეს პიროვნება გაათბოთ. Ამ პიროვნებას გაუთბოთ გული, თქვენი სიყვარულით, ხო? Აბა, ნახოთ, როგორ ხედავს როგორ ხედავს ამ პიროვნებას, აი ამ სამყაროში, როგორ ხედავს ამ პიროვნებას? Ამ სამყაროში, ამ პიროვნების ენერგეტიკა მაინტერესებს, ფსიქოემოციური ფონი. ეს პიროვნება. Ეს პიროვნება, რო გითხრათ, აი დაბნეული პიროვნება რაღაცნაირად, ну რაღაცა ცხოვრება აქვს, არ ვიცი ეს მისი მშობლების დანატოვარია თუ რა არის. Ყოველ შემთხვევაში ეს პიროვნება თვითონ დღეს არაფერს არ წარმოადგენს. Რაც აქვს, ალბათ უფრო თავისი მშობლების დანატოვარი და აი ამითი არის გაძლიერებული ძლიერი, მაგრამ ეხლა ეს ხო გამოილევა, ხო? Თვითონ ეს პიროვნება არ ქმნის არაფერს. Ძალიან ცეთი შემოსავალი აქვს, ცოტა არ იყოს, შეიძლება ალკოჰოლზედაც იყოს დამოკიდებული, შეიძლება მოსაწევზედაც იყოს დამოკიდებული. Მისი ნაბიჯები არის ძალიან წინ და უხედავი, როგორც ბავშვის, ისე ბავშვი რომ არის ყურება წინ. Მოდით ნახოთ, აბა, რამდენად არის თქვენთვის ეს პიროვნება, სამყარო როგორ ხედავს, აბა, რამდენად არის თქვენთვის ეს პიროვნება? Ეს პიროვნება ძალიან გამიზიანებული. Მე მინდა გითხრათ, რომ თქვენ თუ გადაწყვეტთ ამ პიროვნებასთან ერთად ცხოვრებას, ნერვები არ შექრებათ, შემოკარგო მის ხელში. Ძალიან დაძაბული პიროვნება, ძალიან. Ეს პიროვნება გამუდმებით უკმაყოფილოა სამყაროსი, გამუდმებით უკმაყოფილოა თავისი ყოფით, თავისი ცხოვრებით. Იმ დროს, როცა თვითონ ამ პიროვნებაზეა დამოკიდებული ის, რაც ხდება მის თავს. მოგესმით? Როგორც არის ეს თვითონ შექმნა ასეთი ცხოვრება საკუთარ თავისთვის. Ნახოთ ახლა პერსპექტივა, თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა ნახოთ აბა. Перспектива. Минда გითხრათ, რომ სამყარო რაღაცნაირად თქვენს მხარეს არის და გიფრთხილდებათ თითქოს უკეთესი მომავლისთვის. Კეთესი მომავლისთვის გიფრთხილდებათ, ნახეთ. აი ესე გამოიყურება, ეს არის ოშოძენტარო, ეს არის ზელანდი. ხედავთ რა ლამაზი დასტებია ორივე. ორივე ძალიან ძალიან ლამაზი ნახატებია. ესე იგი სამყარო როგორ გიფრთხილდებათ, აბა ნახოთ. როგორ გიფრთხილდებათ სამყარო თქვენ? გიფრთხილდებათ, იცით რა არის? იმდენად გიფრთხილდებათ, რომ თქვენ არ მიიღოთ სტრესი. სტრესი არ მიიღოთ და ეს უნდა მოახდინოთ აი ამ სიტუაციის გაშვება თქვენგან. უნდა გაუშვათ აუცილებლად და აი ნახეთ თქვენი მოწიფულობა ჩანს, თქვენი ბედნიერი მომავალი ჩანს. და ეს კარგად დაინახოთ. თქვენი ბედნიერი მომავალი. ყველაფერს რომ კარგად გააცნობიერებთ, რა ხდება, როგორ ხდება, რატო ხდება თქვენს თავს ასე, რატომ შეგიყვარდათ, რისთვის შეგიყვარდათ, ვინ არის, რატომ არის და ასე შემდეგ. შემდეგ კიდევ რა შეკითხვა შეიძლება დავსვა ახლა აქ მე. რამდენად ესა, როგორ გზას გადიხართ თქვენ ახლა? რა გზა არის ეს? როგორ გზას გადიხართ, აბა ნახოთ. როგორ გზას გადიხართ სამყარო დგას თქვენს გვერდით და კიდევ კარგი თავისი მფარველი კალთის ქვეშ გამყოფებთ თქვენ და ყველაფერი კარგად იქნება.
თქვენ დაგიცავთ სამყარო ყველანაირი გაუგებრობისაგან, რაც შეიძლება მოხდეს. Რაღაც ახალი ეტაპი იწყება თქვენ ცხოვრებაში, ახალი ციკლი იწყება თქვენ ცხოვრებაში, თქვენი სიმშვიდე ჩანს, თქვენი ბედნიერება ჩანს, ახალი ბედნიერება თქვენი მომავლიდან. Შეიძლება რაღაცა პერიოდი მარტო მოგიწიოთ ცხოვრება, მაგრამ ეს იქნება აუცილებელი თქვენთვის, როგორც განტვირთვა რაღაცა ესეთი, განმუხტვა, განტვირთვა, თუნდაც ბუნებაში რაღაც ჰარმონიზაცია, ბუნებასთან, სამყაროსთან თანადგომა. Და თქვენ იგრძნობთ ხელახლა თქვენს ენერგიებს და მე რეიტყვით, რომ რამდენი შესაძლებლობა ქონიათ თურმე და აი ამ შესაძლებლობებს მიატრიალებთ, მიმართავთ უფრო სასარგებლო გზით. აბა ნახოთ რა გზით მიმართავთ. Შეიძლება ეს ზელანშე ვეკითხოთ, ზელანშის ორაკულს, აბა ნახოთ. ზელანშის ორაკულს შევეკითხოთ. Რა მიმართულებით მიმართავთ თქვენ შესაძლებლობებს? Ნახეთ. Ამხელა ბედნიერება გელოდება თქვენ, რომ იცოდეთ თქვენ შესაძლებლობებს, რომელიც სამყარო გაჩუქათ დაბადებიდანვე. ხართ რაღაც უნარების მფლობელი, რაღაც უნარები გაქვთ, შეიძლება ძალიან კარგად უკრავდეთ, შეიძლება მღეროდეთ, მოკლედ რაღაცა ნიჭი გაქვთ ხელოვნების, შეიძლება აი არ ვიცი, შეიძლება მათემატიკა, ან რაღაცა შეგიძლიათ ბევრზე უკეთესად. Და ეს იქნება თქვენთვის საყრდენი და თქვენ მიხვდებით, რომ აი ამ მიმართულებით უნდა წაიყვანოთ თქვენი ცხოვრება. ეს იქნება სამყარო საჩუქარი, ეს იქნება შეიძლება იყოს აღმოჩენა და ამოვიდა კიდევაც, რომ ესე იგი ახალი ფუფიდან უნდა დაიწყოთ ცხოვრება. რაც შეეხება პირად საკითხებს ნახოთ აბა ერთ საკითხებში, აბა როგორ ხედავთ თქვენ ზელანდი? პირად საკითხებთან დაკავშირებით, აი ნახეთ, თქვენ მიყევით ცხოვრების დინებას და თავის დროზე გამოჩნდება პარტნიორი. აუცილებლად მიყევით ცხოვრების დინებას, შეინარჩუნეთ სიმშვიდე და ისეთ დროს გამოჩნდება პარტნიორი, როცა თქვენ აი როიტყვენ, აი ხელი გექნებათ ჩაქნეული, რომ აი არავინ არ ჩანს და ისა და ამ დროს გამოჩნდება და ეს მოიტანს თქვენ ცხოვრებაში ძალიან დიდ სიმშვიდეს და ბედნიერებას. ეს იყო საჯარო გაშლა, შემოკარგებო, ჩვენი ინფორმაცია იყო ვიღაცისთვის, ვიღაცაზე რეზონირდებოდა ეს ინფორმაცია, ვიღაცაზე არა. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ვიდეოს ქვემოთ არის ინფორმაცია, აპლიკაციებია ჩამოთვლილი, რომელი აპლიკაციითაც გინდათ, ჩამოარჩიეთ და გავშალოთ ტარო თქვენთვის, თქვენსავე შეკითხვებზე. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება, გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ იყოს სტუმრის სტატუსით შემოსული. აი ნახეთ, მინდა გაჩვენოთ ეს მშვენიერი დასთა. აი ესე გამოიყურება, ნახეთ როგორ ულამაზესია, მინდა გითხრათ, ულამაზესი ოშოძენ ტაროც და ზელანდის ორაკულიც. Ai ნახეთ, აი ეს ბედნიერება, რომ ეს თქვენ გეწევათ. Აი ეს ბედნიერება, მიყევით ცხოვრების დინებას. Აი ეს არის. Და ეს კი თქვენი ნიჭი, რომელიც სამყაროდან გეძლევათ. Ai ნახეთ, აი ეს თქვენი ნიჭი. კიდევ რა შეიძლება ვთქვათ? Ხო, აი ეს თქვენი მოწიფულობა და გამოცდილების მიღება, ეს თქვენი შესაძლებლობები, რომელიც უნდა გამოიყენოთ ცხოვრებაში და აი ეს რაღაცა ახლო წარსულის მერე თქვენი დამშვიდება, რაღაცა პერიოდი იქნებით აი ესე დამშვიდებული და გადაფასებას მოახდენთ თქვენ ცხოვრებაში. ხო, აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი საჯარო გაშლა ასეთ თემაზე.
ასეთ თემაზე. Რისთვისაც იბრძვით, გაქვთ კი შანსი გამარჯვების, რაღაც აი ესეთი ის მოვიფიქრე ესეთი სათაური. Რისთვისაც იბრძვით, გაქვთ კი შანსი გამარჯვების. Ну, აქ ამოვიდა, ასე იგი, ბრძოლის რაღაც ესეთი თქვენ დასაწყისში. Რომელმაც არ მოიტანა თქვენთვის გამარჯვება, მაგრამ ამ მარცხიდან შეიძლება გამოიტანოთ თქვენ უფრო მნიშვნელოვანი, რომელიც მოგიტანთ შემდგომ უფრო მეტ გამარჯვებას ცხოვრებაში, ხომ გესმით? Ხო, აი ასეთნაირად შემოკარგებო, ჩვენი დღევანდელი საჯარო გაშლა დასასრულს მიუახლოვდა. Minda gisurot, ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა. Personalurat aros kartis gashlits surotatvis shegakhsenet chem telefonis nomers 599577343. 599577343. Damireket da mimesijet, davtkot dros saati da tkventvis gavshalot taro. Tkvensave shegitkhvebze. Minda gisurot, ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ბედნიერი დღეები ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.